მანევრის კაპიტნის საკარიერო სკოლის მსმენელთა მზადების მორიგი ფაზა საველე სწავლებით დასრულდა. წვრთნები ვაზიანის სამხედრო ბაზაზე. აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე 28 ნოემბრიდან 2 დეკემბრამდე გრძელდებოდა კაპიტნის საკარიერო სკოლის მსმენელებს. სწავლების ფარგლებში შესაძლებლობა ჰქონდათ ბრძანებები გაეცათ ნატოს სწრაფი რეაგირების ძალებში ჩართული პირველი ქვეითი ბრიგადის მე-12 ბატალიონის მესამე ასეულისთვის, ასევე სპეციალური ოპერაციების ძალების ჯგუფისთვის. Კონდა დაგეგმილი სწავლება ვაზიანის მიმდებარე ტერიტორიაზე, რაც ითვალისწინებდა ამ ოპერაციის დაგეგმას და აღსრულებას. უშუალოდ აღსრულებამ დაგვანახა ჩვენივე დაგეგმილი ოპერაციის დადებითი და უარყოფითი მხარეები, რაც გასმით დაფიქსირდა, რათა შემდგომში იყოს გათვალისწინებული.